მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო და არქისტუმრებო. ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე ორქიდეების, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ორქიდეების მოყვარულების არხი და არა მხოლოდ. და დღეს მინდა წარმოვადგინო ჩემი ექსპერიმენტი, რომელიც, როგორც უკვე ამჩნევ, დახურულ სისტემასთან არის დაკავშირებული. დახურული სისტემა კარგად არის ცნობილი ორქიდეომანებისათვის, მაგრამ ჩემი ექსპერიმენტის შინაარსი მდგომარეობს რაში? გადავწყვიტე, რომ 4 საკმაოდ რთულ მდგომარეობაში ყოფი ორქიდეა გადამეტანა დახრულ სისტემაში და ეს პროცედურა ჩავატარე, აგერ ჩანს თარიღი 9 წლის წინ, 26 იანვარს გადამიტანია ეს ორქიდეები და ეხლა არის 6 ივლისი და თარიღს ვამბობ იმიტომ, რომ საკმაოდ დიდი დრო დამჭირდა იმისათვის, რომ თამამად მეგზნო თავი და მეთქვა, რომ კი შედეგი არის 50%-იანი, მაგრამ შედეგი არის. ასე რომ, ჩემო მეგობრებო, შემდეგ კადრებში ნახავ თუ როგორ გადავიტანე 4 ორქიდეა დახრულ სისტემაში. ერთი ვერ გადამირჩა, ერთს რავიც ძალიან ცუდი მდგომარეობა აქვს, ხოლო ორმა ამოიტანა პატარა ფოთლები და ამიტომ ვამბობ, რომ ასე თუ ისე ეს ექსპერიმენტი 50%-იანი ალბათობით შედგა. და აქვე მინდა გავთამამდე და ეს გაჩვენოთ ფოთოლი. საკმაოდ მყარია. თქვენ არ გინახიათ, რა მდგომარეობაში იყო ეს ორქიდეა, როდესაც მე მოვიტანე. მაშ ასე. ახლავე მირჩევნია გაგიმხილოთ ის შეცდომები, რომელიც ამ 9 წლის განმავლობაში ჩავიდინე ამ ორქიდეების დახრულ სისტემაში გადატანის შემდეგ. ყველაზე დიდი პრობლემა, რომელსაც ჩვენ ვაწყდებით ორქიდეების დახრულ სისტემაში, ეს არის მისი მოვლა, შემდგომი მოვლა და განსაკუთრებით, როდესაც არის ზამთრის სეზონი და საქმე გვაქვს გამათბობელთან და ზაფხულის სეზონი, როდესაც ჰაერის ტემპერატურა ისედაც მაღალია. პრობლემა მდგომარეობს რაში? რომ დახრული სისტემა თავის-თავში რეზერვუარში გარკვეული რაოდენობის წყლის მოცულობას გულისხმობს და ეს წყალი მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში ხურდება და ცხელი წყალი, თითქმის ცხელი წყალი, ცხელი ანაორთქლი იწვევს ორქიდეების ფესვებისა და ყელის მოხარშვას პირდაპირ, რომ ვთქვათ. ასევე მე მქონდა მცდელობა, რომ გამეკეთებინა დეკორირება და ზედაპირზე დავაფარე ტყის ხავსი. საკმაოდ მოკლე პერიოდში, როდესაც პირველი ორქიდეა გამიფუჭდა, მოხსენი ხავსი, რადგან ზუსტად გადახურებას ჰქონდა ადგილი და იმ ორქიდეის ფესვის სამწუხაროდ თლიანად იყო ფესვი და ყელი, სამწუხაროდ თლიანად იყო მოხარშული. და ძალიან საოცარია, რომ 4 ორქიდეიდან 4-ვე სხვადასხვა რეაქცია ჰქონდა. ამას ზრდის წერტილი აქვს გაფუჭებული, ამ 4 ორქიდეას აქვს პატარა ფოთლები ამოზრდილი და თუ თქვენ კარგად შეამჩნევთ კადრში, ძალიან რბილი იყო ორქიდეების ფოთლები და 4-დან გაფუჭდა ეს ორქიდეები, რომელსაც ჰქონდათ ზედმეტი მორწყვის გამო შექმნილი მაღაზიებში პრობლემები. მაშასე, ჩემო მეგობრებო, შემდეგი კადრი იქნება, თუ როგორ გადავიტანე ეს ჩემი ორქიდეები დახრულ სისტემაში და გეუბნებით თამამად, რომ 9 წლის შემდეგ გარკვეული შედეგი მაქვს. იმედია, რომ როდესაც მე მოვესწრები ამ ყვავილობას და დიდი სიამონებით და სიხარულით გაჩვენებთ, რომ აგერ სახეზე გვაქვს უკვე აქტიური და ლამაზი ყვავილობა. მაგრამ ჯერჯერობით ისევ რეაბილიტაციის ფაზაში ვართ, თუმცა სიცოცხლისაკენ მოვიხედეთ. და რა მინდა ამ შესავლით თქვა, მეგობრებო, ორქიდეების რეაბილიტაციას ძალიან დიდი დრო სჭირდება. Ну დავაჩქარებთ, ზომაზე მეტად მათ სჭირდებათ დრო იმისათვის, რომ იცოცხლონ და გაგვახარონ. მოდით ახლა წარმოგვიდგენთ ყველა იმ მასალას, რაც დამჭირდება დახურული სისტემისათვის. აღწერას არ დავიწყებ, იმიტომ რომ ამის შესახებ ვიდეო უკვე არსებობს და მე მგონი აზრს მოკლებულია გამეორება. ეს არის ჩვეულებრივი ხის მერქნის ნახშირი, კერამზიტი, საშუალო და ოდნავ მსხვილი ფრაქცია, დაუმუშავებელი ქერქი, რომელიც ჩემს მიერ არის მოპოვებული, სფაგნუმი, შეძენილი ქერქი, ასე თუ ისე კარგი მსხვილი, მაგრამ აქედან ამოვარჩევთ. ეს არის დერმიკულიტი,
ამის გაკეთების ცდელობა ეხლა მექნება პირველად და ტყის ხალხი. და რაც მთავარია, ორქიდეები, ეს არის ორქიდეები, რომელიც მე დაახლოებით ერთი კვირის წინ შევიძინე ამ მიზნისათვის, სპეციალურად მინდოდა რომ ამ მიზნისათვის შემეძინა, უკვე დაყვავილებული, საორიენტაციოდ არის თეთრი მინიჩკა, ან ყოველ შემთხვევაში დაკნინებული. ორ სხვადასხვა მაღაზიაში შევიძინე, ერთ შემთხვევაში არის ორი, რომელსაც ასე თუ ისე კარგი ფესვები აქვს, თუ იყო გადარწყული, ზედმეტი მორწყვისაგან ჰქონდათ პრობლემები, ამ ორ სპირიქით მორწყვლობისგან ჰქონდათ პრობლემები და ერთი კვირის მანძილზე ეს გოგოები გადიოდა რეაბილიტაციას. ანუ თავიდან რა გავაკეთე? რა თქმა უნდა, ამოვიღე, დავუმუშავე ფესვები, აი ხედავთ როგორი ფესვები აქვს. ამ შემთხვევაში ფესვები მეტად შემთხვევაში არის გამხმარი, რამოდენიმე შერჩა და ერთი კვირა მქონდა მოლოდინის რეჟიმი, იმიტომ რომ კარგად მენახა როგორ გაერიდნენ ადაპტაციას. ანუ ერთ შემთხვევაში თუ ცოტა წყალს ვაწვდიდი, მეორე შემთხვევაში ვაწვდიდი ოდნავ მეც, რომ ნელ-ნელა დაეწყოთ ადაპტირება. და შემდეგ მენახა როგორი მდგომარეობა აქვს, აი ესეთი მდგომარეობა აქვს ამ გოგოებს. დავამუშავე ფიტოსპორების ხსნარით, იმიტომ რომ ჰქონდა თობის სპორები, ამ შემთხვევაში ნამდვილად არ ღირს ლოდინი და უნდა მივცეთ ფუნგიციდი. ანუ ოთხივე გოგონა დამუშავებული ერთი კვირის წინ. ეხლა მე დავამუშავე ფოთლები ქარვის მჟავით, ანუ რაც შეეხება ფიტოსპორების დამუშავებას, ქარვის მჟავით დამუშავებას, ამებზე არ გავჩერდები, რადგან ამ შესახებ ვიდეოები არსებობს და თქვენ დააკვირდით ხოლმე პერიოდულად. რაც შეეხება ამ მასალას, ამის შესახებაც ვიდეო არსებობს. ერთადერთი მინდა რამოდენიმე სიტყვა ვთქვა ჭურჭელზე, რომელიც გადავწყვიტე რომ ავიღო. ეს არის წინა შემთხვევისგან განსხვავებით მინის ჭურჭელი, ოთხივე ორქიდეა მინდა გადავრგა ამ ჭურჭელში და ასეთი ფორმა გაშლი ზედაპირი მიდოდა, იმიტომ რომ კარგი იყოს აორთქლება, არ მოხდეს დაგროვება, განსაკუთრებით ზაფხულის სეზონზე, როდესაც მოხდება გადახურება და რა თქმა უნდა, რომ მარტივი იყოს წყლის გადმოყრა. ეხლა ესეთი ფორმა, ესეთი შემრგვალებული ფორმა, რა თქმა უნდა, იმედი მაქვს უფრო სწორად მომცემს იმის შესაძლებლობას, რომ აქ რომ როდესაც დავიცა ორქიდებს, გადმოყარო ზედმეტი წყალი, აი სპეციალურად მაქვს დაგროვებული წყალი, რა თქმა ხედავთ. აი ესეთი მექნება ამის შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, ცოტა წყალი უნდა იყოს დახურულ სისტემაში და ასეთი ფორმა იმედი მაქვს, რომ ხელშემწყობ ზედმეტი წყლის გადმოყვას. ავარჩიე ამ ეტაპზე შუშა, თუმცა განსხვავებით პლასტმასისაგან შუშა ხურდება უფრო მეტად ზაფხულში, მაგრამ აი ეს დიდი ზედაპირი იმედს მომცემს, იმედი მაქვს რომ გადახურებას და წყლის გაცხელებას შეუშლის ხელს და იქნება კარგი აორთქლება. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს გაშლილი რო არ იყოს პირი, მაშინ მომიწევდა დრენაჟის ჩადგმა, ცოტა უფრო განსხვავებული სისტემით წასვლა, რაც ნუ ჩემთვის ცოტა მეტ დისკომფორტს გამოიწვევდა, ასე მგონია. დავუბრუნდით იმ მასალას, რომელიც არის საჭირო დახურული სისტემის შექმნისათვის. ამ უმეტესობას თქვენ იცნობთ. უბრალოდ მინდა ერთი პატარა ის მოგიყვეთ, კურიოზული სიტუაცია, რომელიც მე გადამხდა, როდესაც დავიწყე მომზადება, აღმოაჩინე, რომ არ მაქვს ის მერქნის ნახშირი და გამახსენდა უმეტესი შეკითხების უმეტესობა, რომელიც რატომღაც ახლა წამოვიდა ორქიდეომანების Facebook გვერდზე, სად შევიძინოთ ეს ნახშირი, როგორ ვიშოვოთ. მეგობრებო, არის რამოდენიმე წყარო ნახშირის მოპოვების მაღაზია, თუ მაღაზია არ არის, მეზობლის მაყალი და კოცონი. მე სერიოზული სახით მივაკითხე მეზობლის მაყალს და სხვა მეზობლების გაოცებული მზერის თანხლებით ავაგროვე აი ესეთი ფრაქცია, ასეთი და უფრო მსხვილი ფრაქციები გჭირდება ჩვენ. რა საჭიროა ნახშირი, აქ მე არ გავჩერდები, ორი გზა არსებობს, ნახოთ ჩემი ძველი ვიდეო ან ესტუმროთ ქართულ ენოვან საიტს ყვავილები ჯი, რაც იგივეა ყვავილების მოვლა ჯი, მისამართი რა თქმა უნდა გამოჩდება. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც აი ამ მასალაში არის, ეს არის ახალი კომპონენტი ვერმიკულიტი და ეს იქნება ჩემი პირველი ექსპერიმენტი ამ მასალის გამოყენების. შევეცდები, წავიკითხო რა წერია ინსტრუქციაზე, თუ გამომივა, რადგან თურმე უკრაინულად წერია, ალბათ უკრაინული წარმოებისაა. მოკლედ, ესე იგი ძალიან მარტივად ითვისებს თურმე წყალს, ტენს, მდიდარია სხვადასხვა მიკროელემენტებით: კალცი, მაგნიუმი, კალიუმი, ალუმინი, ეს არ ვიცი რა არის, დანარჩენი ორი სიტყვა არ ვიცი რა არის.
მერე ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი და ნატურალური, ასევე იცავს მცენარეების ფესვებს სხვადასხვა ფესვების დაავადებისაგან და ობის სპორებისაგან და ხელს უწყობს მცენარეების ადაპტაციას გადარგვის შემდეგ. აქ წერია, როგორ შეიძლება მიწაში გაზარება, მაგრამ ჩვენ მიწაში ამასაც გავაზავებთ, ამიტომ ეს ამ ეტაპზე აღარ გვაინტერესებს. დავიწყეთ ჩვენი სისტემის ორგანიზება და რაც კინაღამ დამავიწყდა, მე თქვა რამოდენიმე სიტყვა ქოთნის ჭურჭლის ზომაზე. შედარებისათვის მე ხლა მოვიტან ჩვეულებრივ ქოთანს, ორქიდეის. აი ეს არის ჩვეულებრივი ქოთანი და შედარებისათვის აი შეხედეთ, ეს კიდევ უფრო მაღალია. ჭურჭელი უნდა იყოს შესაბამისი სიმაღლის, რომ ფესვებისათვის მარტივი იყოს გარემოსთან ადაპტაცია. მაშას რას ვაკეთებთ? ყრით კერამზიც 1/4-ზე, რადგან ფესვები ჩვენ დიდი არ გვაქვს. ჩავყრით კერამზიც. მაშასე კერამზიტი გვაქვს, შემდეგი ფენა, როგორც ვიცით, არის სფაგნუმი, ხავსი სფაგნუმი. აი ხო. მოვათავსოთ. აი ეს გამოიყურება ეს ყველაფერი. დეკორისათვის შეგვიძლია ჩავამატოთ კენჭები. ეს უკვე ჩვენი გემოვნების მიხედვით, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ აქ მნიშვნელოვანია არსებობდეს კერამზიტი. ანუ ამ პირველი ორი ფენა გაკეთებულია. შემდეგი უკვე არის ხის ქერქი. მე ერთმანეთში აურევ შრალ ქერქს, რომელიც მოვიპოვე თავად, რომელსაც დავჭრი სხვილ ფრაქციებად და შეძენილ ქერქს და შიგადაშიგ ეს უნდა იყოს უფრო თხელი ფენა ამ ეტაპზე, რადგან უნდა დავიწყოთ ყვავილების განთავსება. აქვე ჩავამატოთ რამოდენიმე მახშირი. ეს არის შეძენილი ქერქი, საკმაოდ თხელი ფრაქცია, რომელიც მე არ მომწონს და ვცდილობ რომ გავცხრილო და ამოვიღო ჩემთვის სასურველი ის, რაც დარჩება. აი მაგალითად ის, რაც დარჩება თითებს შორის, უფრო მსხვილი გამოვიყენო. აი ახლა აქ მოვაყრი ცოტა ვერმიკულით თხელფრენად. დავიწყებ ორქიდეების განთავსებას. ალბათ აზრი აქვს კარგად დავათვალიეროთ ჩემი ოთხი გოგო და თან ვიტყვი, შეიძლება თუ არ შეიძლება რამოდენიმე ორქიდეის ერთად ჩარგვა. რა თქმა უნდა, შეიძლება, თუმცა ამ შემთხვევაში საკმაოდ მაღალ რისკთან გვაქვს საქმე, რომ თუ ერთ ორქიდეას აქვს პრობლემები, სხვა ორქიდეების დაგვი ავადდეს. ამიტომ არის რომ საკმაოდ ესეთ რისკო სავსე ექსპერიმენტს ვატარებ და იმედი მაქვს, რომ ეს ვიდეო გავა YouTube-ზე და თუ გავიდა, ესე იგი, ჩემო მეგობრებო, ამ 4 ორქიდეის ჩარგვის ექსპერიმენტმა გაამართლა. შეიძლება გიკვირთ, რომ აქ ქერქი აქვს ორქიდეას, მაგრამ არ შორდება. მოდით, ნუ ვიძალავეთ ფესვებზე, იმიტომ რომ თუ ჩვენ მოგვიწიათ ძალით ამის მოშორება, შეიძლება ველომენი გარსი და ეს ველომენი მწვანე საფარი ორქიდეას დაუზიანოთ. მოკლედ ახლა ესე გამოიყურება ჩემი ნახევრად შექმნილი დახურული სისტემა და რა გავაკეთე? ორი გოგონა, რომელსაც ფესვების სისტემა ასე თუ ისე კარგი ჰქონდა, დავდე დიაგონალზე, ორი დანარჩენიც დიაგონალზე და ისე განვათავსე ეს ფოთლები, რომ ერთმანეთს არ შეუშალო მხელი სინათლის აღქმაში. აი როგორც ხედავთ, სინათლე მათ ყველას ეცემა. იმისათვის რომ მაინც მოხდეს ფესვების რეაბილიტაცია და ტენის მიწოდება, მე დიაგონალებზე, აი აქ უბრალოდ მოპირდაპირე მხარეებზე, საკმაოდ ესეთ უხვად დაუნანებლად ჩავდებ სველ სფაგნუმს. ეს არის სველი სფაგნუმი
და აი ესე ჩავდებ. ძალიან ბევრი არ გვინდა. ზომიერად. შემდეგ რას ვაკეთებ? რა თქმა უნდა, ვამატებ ქერქს. როგორც თქვი, მე მაქვს ორი ქერქი, ალბათ გამოხარშული შეძენილი, რომელსაც ასე მსხვილ ფრაქციებად ვარჩევ და მეორე ჩემს მიერ მოპოვებული, რომელსაც დავჭრი მსხვილ ფრაქციებად. დავათვალიეროთ რა გამოვიდა. ოდნავ პრიალებს, მაგრამ მაინც ჩანს და მეც პარალელურად თითით გავასწორებ, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში, როდესაც რამოდენიმე ორქიდეაა, ცოტა რთულია, რომ კარგად მოხდეს გრუნტის გადანაწილება. რაღაც რაღაცებს, რა თქმა უნდა, გავაკეთებ კადრს მიღმა, ისე არ გამოვიდა. აი ხედავთ, რომ დაახლოებით 1/4 სიმაღლეს არის კერამზიტი, შემდეგ სფაგნუმის ფენა, ქერქი, ვერმიკულიტი. ფაქტურად მოგიწევთ აი ესეთი თითით მუშაობა. რომ არ იყოს დიდი სიცარიელები. სიცარიელე, ну и რაც იგივეა საჰაერო ჯიბე, ძალიან კარგია სინამდვილეში, ვენტილაციისათვის ეს აუცილებელიც არის, მაგრამ დიდი სიცარიელის შემთხვევაში უბრალოდ ფესვებს არ მიეწოდებათ შესაბამისი კვება. რაღაც ნაწილს, რა თქმა უნდა, გავაკეთებ ახლა კადრის მიღმა, მე საბოლოოდ რაც გამომივა გაჩვენებთ და როგორც თქვი, მოვწყავ 3 დღის შემდეგ. მეგობრებო, თქვენ თუ გაინტერესებთ რა მოხდება მომავალში, როდესაც გავა 1 თვე, 2 თვე და კიდევ რა ვიცი რამდენი ხანი, იყვავილებს თუ არ იყვავილებს ჩემი ესეთი კომპოზიცია დახურულ სისტემაში, გამოიწერეთ ჩემი არხი ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ. ნახეთ რა ფერია სიტყვა. თუ არის წითელი, ესე იგი ჩვენ ჯერ არ მეგობრობთ და საკმარისია მხოლოდ ერთხელ დაჭერა, გააქტიურება. ასე რომ, ჯერჯერობით ეს არის, დავასრულებ კადრს მიღმა და შემდეგ საბოლოო შედეგსაც წარმოგიდგენთ, რა გამოვიდა ამ ყველაფრისგან ამ ეტაპზე. მე მგონი გავედი ფინალში და წარმოგიდგენთ ჩემს ბაიას თავისი ჯანსაღი ფესვთა სისტემით, რამაც გამაბედინა კიდევ ერთხელ დახურულ სისტემაში გადატანა ორქიდეების და ჩემს ახალ სისტემას. დავათვალიეროთ, ქოთნის ფორმას ხედავთ, აღსენი რატო ავირჩია ეს ესეთი ფორმა, ხედავთ ფენებს როგორ გადანაწილდა ჩემს 4 გოგონას და ზემოდან დავაფინე ტყის ხავსი იმ იმედით, რომ ეს ყველაფერი ორქიდეებს წაადგება. მაგრამ როგორც კი შევამჩნევ, რომ ყველაფერი ცუდად არის, ამ მომიწევს ამოღება, რა თქმა უნდა, დახურული სისტემიდან. და რაც შეეხება ტყის ხავს, ჩვენ ვიცით, რომ შიგნით ამას არ ხმარობთ, ხმარობთ ხოლმე ზემოდან დეკორისთვის და ტენის შენარჩუნებისთვის, თუმცა არსებობს რისკი, რომ ხავსი დაიწყებს გაფუჭებას. თუ ესე მოხდა, რა თქმა უნდა, ყველაფერს სასწრაფოდ მოვაშორე. ასე რომ, ეს იყო რისი გაზიარებაც მინდოდა, იმ იმედით, რომ დავალთ YouTube-ზე. კარგი ხნის შემდეგ თქვენ ადა გავიწყდეთ, გამოიწეროთ ჩემი არხი ქვედა მარჯვენა კუთხეში, დააგვირდით რა ფერია სიტყვა. ასევე აუცილებლად ესტუმრეთ ქართულენოვან საიტს ყვავილები ჯი, რაც იგივეა ყვავილების მოვლა ჯი. თქვენ იქ ნახავთ თითქმის ყველაფერს, რაც არის საჭირო არამხოლოდ დახურული სისტემისათვის, არამხოლოდ ორქიდეებისათვის, არამედ ზოგადად ყვავილებისთვის ყველაფერს. ძალიან მიყვარს ეს საიტი და ხშირად ვსტუმრობ. და მოკლედ, ჩვენ ვახსებობთ იმისათვის, რომ ერთმანეთს გავუზიაროთ გამოცდილება, რათა სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.